მოგესალმებით, მებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. თუმცა ტაროს არ ვშლით დღეს, ჩვენ ვშლით კლასიკურ კარტს, რომელიც ხშირ შემთხვევაში უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს, ინფორმაცია მოდის უფრო მეტი. Când cine așa ori ertnairi taro, ori ertnairi karte, upro zurat citeli da lurgi. Ai es ikneba, gama ptkhile beli, tu rastani hod ptkhilat. Da eski, nu es guichueneps, im mosalodnel, im dreps, da ramodis, ai am ahlu dreptan ertat, ristis unda iqot mzat. Ristis unda iqot mzat, modit nakhot aba. Ასე რომ საუბრობთ ჩვენ ახლა რა მოდის მოახლოებულ დღეებთან ერთად. რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენკენ მოახლოებულ დღეებთან ერთად. ეს არის წითელი დასტა. და ესეც ლურჯი დასტა, რომელიც იქნება გამაფრთხილებელი თქვენთვის. Prasanas unda iqot ptkhilat, gaithvalisinot. Modit nakhot aba rogor khedavs am dghebs, moakhlovebul dghebs. Ra modis am akhal dghebtan, ay am moakhlovebul zalyan akhlo dghebtan. Ra modis tkven tskhovrebashi, ra giakhlovdebat, aba nakhot. Ra giakhlovdebat. Ristvis unda iqot mzat. Zogadat aba vnakhot, rogor khedavs ai am moakhloebul dghebs. Darchit videos bolomde, miqoret misminet, sheleba tkveni khot is adamiani, visats gamoadgeba es informatsia. Agretve gamoitseret taros arxi, visats ar gamogitseriat, rom agar iqot stumris statusis chemosuli da iqot sruluplebiani gamomtseri, taros arxi sruluplebiani gamomtseri. Karkit davitsqot mashin, ese igi saubrobt ase temaze. Ra modis moakhloebul dghebtan ertat. Ra modis moakhloebul dghebtan ertat. Nakhot. Zogadat rogor khedavs am dghebs karti. Nakhot. Zogadat rogor khedavs am dghebs taros karti. Ak chans ragas finansuri sagitkhi, finansebi gamochda pirvel rikshi. Tskhriari monetebi da amastan ertat. Გამოჩნდა, ესე იგი მე ახლა თან ვუთავსებ აი ამ არკანს ტაროს ინფორმაციასაც, იმიტომ რომ ეს მოიაზრება როგორც ცხრიანის მონეტები ტაროში. ცხრიანის მონეტები კი ტაროში ნიშნავს მარტოხელ ადამიანს, ანდა გულდაწყვეტილ ადამიანს ამ პირად ურთიერთობებთან მიმართებაში. გულდაწყვეტილი ადამიანი, თუმცა ფინანსური მდგომარეობა ნორმალური აქვს, მაგრამ მას არ აკმაყოფილებს, ანუ ბედნიერებას ვერ პოულობს, ბედნიერება არ აქვს, აი ამ პირად საკითხებთან მიმართებაში აფიქრებს ეს ამბავი. ნახოთ აბა შემდეგ რას ხედავს აბა. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი აღწევს რაღაცა სიმაღლეს ამ ფინანსურ სფეროში, აღწევს რაღაცა სიმაღლეს, თავისი ჩანაფიქრი, რომ ეთქვა როგორ შესრულებული აქვს ასე თუ ისე, კმაყოფილია, კმაყოფილი. შემდეგ ვნახოთ აბა რა მოდის მომავლიდან, აი ამ უახლოესი დღეებიდან რა მოდის. ხუთიანის გულები, ხუთიანის გული. აქ ჩანს თქვენი გულის წყვეტა. თქვენ გონიათ რომ დამთავრდა ეს რაღაცა პირადი საკითხები გამოჩნდა უახლოესი დღეების. თქვენ გონიათ რომ დასრულდა ეს ურთიერთობა. არადა არის, იცით, პერსპექტივა. მოიხედეთ უკან, რაღაცა შანსი არის. იმოქმედეთ, მისწერეთ, ან რაღაცა ნაბიჯი გადადგით. რატომ მიხევთ უკან? იცით რა არის? ეს არის ის სიტუაცია, როცა პატივმოყვარეობა არ ამართლებს. თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი. თქვენ ვერ ხედავთ იმ პერსპექტივას, რასაც არ კარნახობთ თქვენი ინტუიცია, გესმით? და აქ ტარო გაჩვენებს თქვენ, რომ გაქვთ პერსპექტივა, გაქვთ შანსი, რომ შემოატრიალოთ ეს ურთიერთობა. აი ნახეთ, აი
ხუთიანი თასები ამოვიდა. Კიდევ გეუბნებით, ეს არის ხუთიანის გული, მაგრამ მე თან ტაროს ინფორმაციას ვუთავსებ, აი ამას და ერთდროულად, ესე იგი, კარტის ინფორმაციაც და ტაროს ინფორმაციაც არის. Შემდეგ, როგორ ჩანს, მისი ნაბიჯია, ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ, ჩვენიერი. Აი, მისი ნაბიჯები თქვენკენ. Tuzis tasebi amovida, tuzis tasi. Aba vnakhod ekhla me mainteresebs, ekhla unda mivmartot chven ai am chven lurj dastas. Ra imaleba am urtiertobashi vnakhot, ra tsqalkvesha dinebebia. Shevkhetot. Ra tsqalkvesha dinebebia am urtiertobashi. Ra unda gaitvalistinot. Ai es mainteresebs, ai es rats amovida. Გრძნობები, რამდენად გულწრფელია ეს ადამიანი, რამდენად გულწრფელია ეს ადამიანი. აი, აქ ცხრიანის ყვავები ამოვიდა, ცხრიანის, ანუ ხმლები. ტაროში არის ცხრიანის ხმლები, ამისი ანალოგიური ეტყვიან. Ცხრიანის ხმლები, ეს არის ისეთი, ცოტა არ იყოს სანერვიულო სიტუაცია, სანერვიულო დამძაბავი. Ტკივილიანი სიყვარული, ტკივილიანი ურთიერთობა, ასე ვთქვათ, სულიერი ურთიერთობა. Ურთიერთობა სიყვარული, რომელიც თქვენ დეპრესიაში გაგდებთ, რომელიც გაფიქრებთ, რომელიც განერვიულებთ, რომელიც გძაბავთ. ეს არის ერთგვარი დისკომფორტი, აი რო ვთქვენ, დამძაბველი გრძნობა. Სიყვარული ზოგადად უნდა ამაღლებთ ეს ადამიანს, ხო, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ეს თითქოს უთანასწოროა, თითქოს სხვადასხვა ხართ, იცით, და თქვენი არ არის, ამას თქვენ გრძნობთ და როგორ იყოს თქვენი, როგორ მოხდეს თქვენ სხეულში, ასე ვთქვათ, მთლიანად, აი თქვენ ამაში იძაბებით, ამაზე ფიქრში იძაბებით, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ აი ის იყოს თქვენი. Da, თქვენ ამაზე ფიქრობთ და ეს გძაბავთ. Ვნახოთ აბა, ესე იგი, რას მოგიტანთ, ესე იგი, გამართლებელი დასტა, ლურჯი, როგორც შევთანხმდით თავიდანვე, აბა, რას გთავაზობთ, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ამ ურთიერთობაში, ვნახოთ, შეიძლება სულაც არ არის ეს თქვენი ურთიერთობა, როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობაში. Ათიანის კვერთხები, თქვენ მოგიწოდებთ რაღაც აქტივობისკენ, იცით, აი ეს ჩვენი ლურჯი გამაფრთხილებელი დასტა მოგიწოდებთ აქტივობისკენ. Ანუ მეტი აქტივობა, მეტი ნაბიჯის გადადგმა, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული და არავითარი ფარული რაღაცა აზრები, ხო? ხო უნდა გამოს თქვა. იმ ადამიანს არ ესმის თქვენი, აი ეს გრძნობები ვერ ხედავს ამ თქვენ სულიერ ტკივილს, ხო? ამიტომ თქვენ უნდა დაანახოთ ეს, დაანახოთ. Модит внахოთ, аба მე მაინტერესებს ეხლა ეს იყო ლურჯი დასტა. Ეხლა ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები მისკენ. თქვენი ნაბიჯები მისკენ ვნახოთ აბა. Რამდენად გადადგავთ თქვენ, როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ კარტი თქვენს ნაბიჯებს მისკენ გადადგმულს? თქვენი ცით რა არის? თქვენ უკანიხევთ, იმიტომ რომ თითქოს იმედი არ გაქვთ მისგან, რომ მიიღებთ საპასუხო პასუხს, ადეკვატურ პასუხს ამ თქვენ ნაბიჯზე. რაღატომღაც გონიათ, რომ მისგან მოდის სიცივე, რომ ის დაგხვდებათ ცივად, რომ ის მისგან მიიღებთ უარს. ნახოთ აბა, ეხლა შევეკითხოთ ლურჯ დასტას, რამდენად რაიმალება აი ამ, ასე იგი, თქვენ რომ ასე გონიათ, რომ ეს პიროვნება რაღაცა ცივად დაგხვდებათ და უარით მიგიღებთ ან რაღაცა, აბა სინამდვილეში ვნახოთ ეს პიროვნება როგორ მიიღებს, როგორ შეხედავს თქვენს ნაბიჯებს. აბა ვნახოთ, როგორ შეხედავს თქვენს ნაბიჯებს, შევხედოთ. როგორ ხედავს თქვენს ნაბიჯებს? Არა, უფრო სწორად, მის რეაქციას თქვენს ნაბიჯებზე, მისი რეაქცია თქვენს ნაბიჯებზე. სამიანის კვერთხები ამოვიდა აქ. ნახეთ, სამიანის კვერთხები. ეს ადამიანი თქვენ გელოდებათ, იცით? სწორედ აი ამ რეაქციას ელოდება თქვენგან, რომ თქვენ გადადგათ მის მიმართ ნაბიჯი. Და ის დარწმუნებული ამაში, რომ თქვენ გადადგავთ ნაბიჯს. ეს ადამიანი, აბი როგორ გითხრათ, ეხლა შეიძლება ეხლა გული გეტკინოთ, მაგრამ ამ ადამიანს ისე არ უყვარხართ, როგორც თქვენ გიყვართ ის.
ის თქვენ გწდით, თქვენს გზნობებს წდის, ის გაგვერდებათ. გესმით? Ანუ სურვილი აქვს ამ ურთიერთობის გაგრძელების. Და მოლოდინშია, სწორედ აი მოლოდინში რომ თქვენ ნაბიჯი გადადგათ. Მოდით ვნახოთ ახლა როგორ ხედავს, თქვენ, აი თქვენი შეხვედრა როგორი იქნება, ისევ შევეკითხოთ ლურჯ დასტას, რომელიც გვამცნობს ჩვენ ფარულ, წყალქვეშა დინებებს. Ნახოთ როგორ ხედავს თქვენ შეხვედრებს, უბრალოდ. Თქვენ რომ გადადგავთ ნაბიჯს და თუ გადადგავთ, რა თქმა უნდა, თუ გადადგავთ ამ პიროვნების მიმართ ნაბიჯს, აი როგორ შეგხვდებათ, ნახოთ აბა. როგორ შეგხვდებათ? Ამას შეხედეთ. შეგხვდებათ აი ასეთნაირად, როგორც შეიძლება მოიაზრებოდეს ორი შეყვარებული ადამიანი. ეს იქნება ძალიან თბილი შეხვედრა. Შეიძლება ითქვას გულშიც ჩაგიკრათ, ისეთი შეხვედრა იქნება. Მოდით ნახოთ ახლა მე მაინტერესებს. ისევ ფარულ დასტას შევეკითხოთ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ ახლა. ახლა რა გრძნობები აქვს მას თქვენს მიმართ, აბა ნახოთ. ახლა რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ მას, ნახოთ აბა. Ამოვიდა ასეთი სიტუაცია. გრძნობები მას აქვს. მაგრამ იცით რა არის, შეიძლება ინტერესიც აქვს. Ამ გზნობების პარალელურად რაღაცა, აი სათავისო ინტერესი. Შეიძლება ეს ფინანსური ინტერესიც იყოს, არ გეწყინოთ. Ნახოთ აბა, შეიძლება ეს თქვენთვის მისაღებიც იყოს, იმიტომ რომ ოღონდაც იყოს თქვენთან, ოღონდაც. Მოდით ნახოთ აბა. Მისი გზნობები შეხვედრის მერე. ისევ გვიწევს ლურჯი დასტის ფარული დინებების ნახვა. Მისი გრძნობები შეხვედრის მერე, ან შეხვედრის მომენტში. აბა ვნახოთ მისი გრძნობები შეხვედრის მომენტში. ნახოთ. ეს ადამიანი თქვენ გელოდებათ, გენაცვალე. თქვენ გელოდ, თქვენ ჩანხართ აქ ან ქორწინებაში ნამყოფი, ან არა. განქორწინებული ან ქორწინებაში ნამყოფი, ყოველ შემთხვევაში ეხლა თავისუფალი. თქვენ გელოდებათ და მისი გრძნობები მაინტერესებს ეხლა. მისი გრძნობები. იცით, ამ პიროვნებას რაღაცა სჭირს. რაღაცა მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, მისი მენტალური მდგომარეობა, თითქოს დესტრუქციული რაღაც ენერგეტიკა აქვს მას, დაზიანებული რაღაცის გამო. ძალიან საინტერესო, ამ პიროვნებას რაღაცა პრობლემა აქვს. მე მგონი ფსიქოლოგიური პრობლემა, ნახეთ, დესტრუქციულად ამოვიდა რაღაც ეს პიროვნება შავ კარტებში და თანაც ჯოკერი. ნახოთ აბა. ამ ადამიანის ფსიქოემოციური მდგომარეობა. როგორ ჩანს, ნახოთ აბა. ფსიქოემოციური მდგომარეობა. მას ძალიან მოქმედებს რაღაცა ფინანსური მდგომარეობა, რომელიც მას არასახარბიელოდ აქვს დღეს. მისი ფინანსური მდგომარეობა და ნახოთ აბა თქვენი მდგომარეობა მაინტერესებს, რაღაცნაირად ახლა მაინტერესებს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. თქვენი საქმიანი დამოკიდებულება ჩანს, აი ნახეთ, თქვენი ფინანსური მდგომარეობა არის გამართული მშვენივრად, კარგად. თქვენ ხართ, ვითარდებით თქვენ აი ამ საქმიანობაში, აი ამ რაღაცა კარიერული წარმატება ჩანს თქვენი. Და მინდა ვითხრათ, რომ ამ პიროვნებასთან მიმართ, ესა რა ქვია, ამ პიროვნებასთან შედარებით თქვენ ბევრად უფრო კარგად გამოიყურებით ფინანსური თვალსაზრისით. Და მე მაინტერესებს ეხლა, უკვე მაინტერესებს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. მაინტერესებს. აქ ამოვიდა ცხრიანის გულები. ნახეთ, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, თითქოს კმაყოფილი ხართ ორივე.
და ვნახოთ აქვე წყალქვეშა დინებები შევეკითხოთ ლურჯ და სტას. Თქვენი კმაყოფილება ჩანს, კი ბატონო, ორივე კარგად გრძნობთ თავს, მაგრამ წყალქვეშა დინებები რას მაჩვენებს? Წყალქვეშა დინებები მაჩვენებს ეს ადამიანი მოიაზრება როგორც საყვარელი. Როგორც საყვარელი და მაინტერესებს ეხლა გრძელვადიანი ვადა, ანუ დაოჯახება მაინტერესებს ეხლა, დაოჯახება მაინტერესებს თქვენი, როცა იქნება. Ეს არის ქუთხიანის გული. Ეს ჩანს, იცით როგორი არკანია, რომ აი თქვენიანებმაც რო იციან ეს ურთიერთობა, მისიანებმაც რო იციან ეს ურთიერთობა, შეიძლება ერთ სუფრაზედაც კი მოხვდეთ მის ოჯახის წევრებთან. აი მიღებული ხართ, არ მალავთ ისმით ამ ურთიერთობას. აუ უკვე აი თითქოს ახდილად ყველა მიცის, რომ თქვენ ხართ ერთად. და აბა რას მოელიან ეს ადამიანები თქვენი ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ რას მოელიან. ეხლა ეს უკვე წყალქვეშა დინებები შევეკითხოთ ლურჯ და სტას. რას მოელიან? აი ნახეთ, გაჩვენოთ. აი ეს თქვენ ცხრიანის თასები, ორივე რო კმაყოფილი ხართ, ეს თქვენი პარტნიორი, რომელიც არის მოიაზრება როგორც საყვარელი, და აი ეს კი მიღებული არის ეს პიროვნება თქვენს ახლობლობაში. ზოგადად კარგი კარტია, მაგრამ არის რაღაცა კითხვის ნიშნები. ესე იგი, რას ფიქრობენ აბა ამ ურთიერთობაზე თქვენი ახლობლები? ვნახოთ. რას ფიქრობენ? აქ თქვენი ახლობლები ფიქრობენ, რომ ეს ურთიერთობა კარგია, მისაღებია მათთვის, მაგრამ რაღაცნაირად ფიქრობენ, რომ აქ ინტერესი არის უფრო ფინანსური. იცით, თქვენ ჩახართ ძლიერი. მას არ აქვს ეს შეცლება და ეს ახლობლები ფიქრობენ, რომ მას აქვს ინტერესი თქვენს მიმართ, აი ფინანსური ინტერესი. გესმით? მე არ ვიცი ხლა თქვენ, ნუ თუ ისეთი კარგი არ ხართ, უფრო მეტი ღირსება არა გაქვთ, რომ ესე თქვენი ახლობლები აი ასეთნაირად ფიქრობენ, რომ შეიძლება მარტო ფინანსური ინტერესით იყოს მამაკაცი თქვენთან. გესმით? აბა ვნახოთ ხლა თქვენი ღირსება. თქვენი ღირსებები როგორ ხედავს ტარო თქვენს ღირსებებს? იქნებ თქვენი ახლობლებიც ვერ ხედავენ თქვენს ღირსებებს. ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, როგორ ხედავს თქვენს ღირსებებს? შევეკითხოთ, როგორ ხედავს? წითელ დასტას ვეკითხებით თქვენს ღირსებებს. ჩემო კარგო, რატომ არ ხართ საკუთარ თავში დარწმუნებული? რატომ მერყეობთ ასეთნაირად? თქვენ თუ არ იქნებით საკუთარ თავზე დარწმუნებული, საკუთარ თავში დარწმუნებული და თქვენ თუ არ გექნებათ თქვენს თავზე კარგი წარმოდგენა და ღირსეული წარმოდგენა, რა უნდა მოვთხოვოთ თქვენს ახლობლებს? ან საერთოდ ვის რა უნდა მოვთხოვოთ, რომ თქვენზე იფიქროს ასე თუ ისე? თქვენ უნდა გქონდეთ, ჯერ თქვენ თვითონ უნდა აფასებდეთ თქვენს თავს. აი თქვენი თვით შეფასების კრიტერიუმი, თუ როგორ გითხრათ, აი პროცენტულობა და აი რაღაც არის ძალიან დაბალი. შემდეგ ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს, რომ აი ამ ადამიანის თვალში, ისე წყალქვეშა დინებების დასტას შევეკითხოთ, ამ ადამიანის თვალში როგორი ადამიანი ხართ, როგორი პიროვნება ხართ? აბა ვნახოთ ამ ადამიანის თვალში. ამ ადამიანის თვალში ხართ ფინანსურად, მატერიალურად გამართული პიროვნება. აი ეს მისი გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ, აბა. მისი პატივისცემა, უბრალოდ მის პატივისცემას თქვენს მიმართ როგორ ხედავს ტარო? ვნახოთ, აბა. შევხედოთ მის პატივისცემას თქვენს მიმართ როგორ ხედავს ტარო. იცით რა არის ეს ადამიანი? საკმარისად ვერ გაფასებთ თქვენ. შეიძლება ითქვას, რომ არ გიცნობთ. იცით რა არის? თქვენი ღირსებები თქვენი ვესაქციელიდან გამომდინარე არის იმდენად გაუფასიურებული მის თვალში, და ეს ვისი ბრალია? არავისი ბრალია. არც თქვენი ახლობლების, არც არავისი, და თქვენ წარმოიდგენთ არც ამ ადამიანის. თქვენ უბრალოდ თქვენი თავის ფასი არ იცით.
თქვენი თავის ფასი. Თქვენი თავის ფასი რო იცოდეთ, ყველაფერი უფრო სხვანაირად იქნებოდა. Თქვენ ამ ადამიანთან არ იქნებოდით, თქვენი თავის ფასი რო იცოდეთ, გესმით? Არ იქნებოდით მაგ პიროვნებასთან. Ეს თქვენ ძალიან კარგად იცით. Მოდით ვნახოთ, რამდენად თქვენია ეს პიროვნება, ვნახოთ. Აი, აქ ჩანს манипуляция ამ პიროვნების მხრიდან. Თქვენ ეს პიროვნება გიტარებთ манипуლირებას. Თქვენ ხართ მასზე, აი რო ვიტყვი მარიონეტი, აი ისე გათამაშებთ, იმიტომ რომ თქვენ გრძნობები გაქვთ მის მიმართ, გესმით? Ის სარგებლობს, ეს პიროვნება სარგებლობს თქვენი გრძნობებით. Მე მაინტერესებს ახლა თქვენი, მოდით ახლა ეს ყველაფერი ავიღოთ და საბოლოოდ შევეკითხები თქვენი დაოჯახების პერსპექტივაზე. შევეკითხები თქვენი დაოჯახების პერსპექტივაზე. Ახლა მე ავალაგე დავახარის წითელი და ლურჯი არკანები, კარტები, აი ესეთნაირად. Ახლა ვინაიდან უკვე პოზიტიურ საკითხზე გადავედით და შეკითხვაზე, ავირჩიო წითელ დასტას და შევეკითხები თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Მზად ხართ ნებისმიერი ინფორმაციისთვის? Ეს თქვენი ინფორმაცია იქნება, ვიზედაც, აი რაც ვთქვი, ინფორმაცია, ვიზედაც რეზონირდა ეს ყველაფერი. Აი ეს დასკვნაც, რასაც ახლა შევეკითხები, ესეც იქნება თქვენი. Ანუ შესაბამისად მზად უნდა იყოს ნებისმიერი ინფორმაციისთვის. Ანუ ესე იგი, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს კარტი, თქვენი დაოჯახების პერსპექტივას. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივას. წინასწარ გეუბნებით, რომ თუ იქნება უარყოფითი პასუხი, ესე იგი ესია საჭირო თქვენთვის და მიიღეთ ეს პასუხი. Როგორც თქვენი ბედნიერებისთვის, იმიტომ რომ სამყაროს ჩვენ ვუყვარვართ, ჩვენზე ზრუნავს. Თუ ეს პიროვნება თქვენს გვერდით არ არის, ესე იგი სამყარო გაშორებთ ამ პიროვნებას და თქვენ უნდა განაგრძოთ გზა. Უნდა განაგრძოთ გზა და მონახოთ ის პიროვნება, ვინც არის თქვენი, სათქვენო, თქვენი ბედი. Მოდით აბა შევეკითხოთ, ესე იგი, რამდენად თქვენ, არა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება მაინც და მაინც თქვენ უფრო სწორად თქვენ არ შეეფერებით. Ის არის უფრო დაბალ დონეზე. Თქვენ უფრო მეტი ხართ, ბევრზე მეტი მენტალურათაც და შეძლებითაც, აი ფინანსური შესაძლებლობითაც და ყველაფრით მეტი ხართ. Უბრალოდ თქვენი თავის ფასი არიცით. Კი ბატონო, ვეკითხები ახლა. Თქვენ თუ რამე დაგაზარალებთ, ისევ აი ეს თვითშეფასების დაბალი კრიტერიუმი დაგაზარალებთ თქვენ, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ. კი ბატონო, შევეკითხოთ ახლა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ამ პიროვნებაზე. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, ამოხვედით თქვენ, როგორც ჩანს, ეს არის ძალიანად ქალბატონისთვის ეს გაშლა. Და ამოდის რვიანი ხმლები. Აი ახლა ნახეთ რა ხდება აქ. ორგულობასთან გაქვთ თქვენ ადგილი. Ну იჩქარებთ მაგ ურთიერთობასთან მიმართებაში, ჩემო კარგო ქალბატონო. ჩემო ჭკვიანო ქალბატონო, არ იჩქაროთ მაგ ურთიერთობაში. ეს ურთიერთობა არის გადასახედი. აქ არის თამაში, ორგულობა, ადამიანი, რომელიც გაჩვენებთ თავს. ძალიან მოსიყვარულე, ძალიან ერთგული, ძალიან ისეთი ძალიან კარგი და რაღაცა, მაგრამ აქვს რაღაცა წყალქვეშა დინებებს ადგილი და მე არ მინდა რომ თქვენ გული გეტკინოთ. შეიძლება ითქვას ისეთი სიტუაციაში აღმოჩნდეთ, რომ თქვათ რომ ეს რა кошмарში ვარ, ეს რა кошмарს გადავაწყდი, ეს ვის ხელში ვარ, გესმით? Და აი აქ ნახოთ აბა წყალქვეშა დინებები. კი ბატონო, შევეკითხოთ, დაოჯახება როგორ ხედავს დაოჯახებას? დაოჯახებაზე ფიქრი არის და დესტრუქციული ენერგიები. მე ვერ ვხედავ აქ რომ დაოჯახების პერსპექტივა იყოს და თუ არ იქნება ეს თქვენთვის კიდევ უკეთესი. გესმით?
თუ არ იქნება დაუჯახება, ეს კიდევ თქვენთვის უკეთესი იქნება. Იმიტომ რომ ამ ურთიერთობას მოაქვს თქვენთვის მხოლოდ ნერვიულობა, მხოლოდ დაძაბვა და ორგულობასთან გეკნებათ საქმე. Ასე რომ ფრთხილად იყავით. Რა თქმა უნდა, ახლა ეს ინფორმაცია ყველაზე არ რეზონირდება. Შეიძლება პარტნიორი იყოს გადასარევი ერთგული, მაგრამ ეს თქვენ უკვე იცით, ვისთან გაქვთ ურთიერთობა, ვისთან გაქვთ საქმე. Ისე რომ აი ეს ინფორმაცია მხოლოდ აგიხელთ თვალებს და მხოლოდ გაბედავთ, რომ საკუთარ თავს უთხრათ, რომ ეს არ არის ჩემი ბედი. Აი ამას გაგაბედინებთ უბრალოდ ხმამაღლა რო თქვათ. Აი ეს ინფორმაცია თქვენ უფრო გაბედულს გაგხდით, რომ თქვენს თავს უთხრათ, რომ ეს არ არის თქვენი ბედი და თქვენ ასეთნაირად გადაირჩენთ თავს. Ხომ გესმით, ჩემო კარგო? Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, ესე იგი იმ ადამიანებისთვის, ვინც ელოდება რაღაც ახლო დღეებიდან რაღაცას. Რასთან? ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რა მოდის მოახლოებულ დღეებთან ერთად. Ამ მოახლოებულ დღეებთან ერთად რაღაცა ამბავი გაიშიფრება. Თქვენი ურთიერთობა გაიშიფრება, ვიღაცა პიროვნება გაიშიფრება. Და ეს მოახლოებული დღეები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თქვენს ცხოვრებაში. Მოდით ახლა შევეკითხოთ კი ბატონო, მოახლოებული დღეები, მოახლოებული დღეები. Აი ეს დღეებით ჩაივლის, ხო? Მოდით ნახოთ ამ დღეების მერე, აი ეს დღეები რომ ჩაივლის და ეს მოვლენები რომ ჩაივლის. Რას გთავაზობთ თქვენ სამყარო? Tu se mușem de video și ce-au zăruiesc, tu acve, cacit, acve gătuit. Răsc tava zopt, s-am arăt cu ai am, răgața, este situații și ceavlis mere. Am nahot, răsc tava zopt. Răsc tava zopt, armate bas sacmianu bașic, ide u promet, armate bas sacmianu bașic, ide v meuret, armate ba modi sacmianu bașic. Kvert hebi energia mhneoba, ამოდიხართ ბედნიერებაში, ნახეთ, ამოდიხართ ბედნიერებაში, ჩემო კარგო. დედოფალი, თასების დედოფალი, მაგრამ გულდაწყვეტილი თავის პირად საკითხებზე. Ისევ საქმიანი ქალი ამოხვედით, როგორც საქმიანი ქალი. Ну, თქვენ ხართ უფრო საქმიანი. Საქმიანი ბიზნესვუმენი, ასე რომ ვთქვათ. Და მოდით ნახოთ გამართლება პირად ურთიერთობაში, მომავალი. მომავალში პირად ურთიერთობაში გამართლება. O შეიძლება შეგხვდეთ ისეთი ადამიანი, ეხლა უკვე შევეკითხოთ აი ამ ტაროს, ამ დასტას, ლურდს და რას გვეტყვის აბა, რას გვეტყვის? Როგორ ხედავს მომავლის ბედნიერ დღეებს პირად ურთიერთობასთან მიმართებაში? Ვნახოთ. ამოდის ესეთი კარტი, კი ბატონო. Იცით რა, თქვენ ძალიან დიდ დროს უთმობთ აი ამ რაღაც კარიერას, მინდა გითხრათ რა. Ძალიან დიდ დროს. Უფრო მეტი დრო რო დაუთმოთ ამ თქვენს პირად საკითხებს, პირად ურთიერთობას, ან მიდგომები რო შეცვალოთ, იცით, მიდგომა. Აი რაღაცა მეტი პოზიტივი, თითქოს მეტი ყურადღება. Აი რაღაცა მიდგომა შეცვალეთ რა. Არ ვიცი, პირა რაღაცა საჭირო თქვენგან ცვლილება. Ნახეთ რა ჩანს. Ფინანსური გამართლება და ფინანსები და მატერიალური კეთილდღეობა პირდაპირ იხარე, ისეთი ამოდის თქვენკენ. Შეიძლება ეს არ ვიცით, სამყარო რაღაცნაირად აბალანსებს, თუ პირად ურთიერთობაში არ უმართებს ადამიანს, რაღაც აი ესეთ სურპრიზებს საჩუქრებს გიმზადებს პირდაპირ აი ფინანსურს და საქმიანს. Ეხლა მე მაინტერესებს თქვენთვის პირად საკითხებში გამართლება, მაინტერესებს. Როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებში გამართლებას? Როგორ იქნა ამოდის ცხრიანის მონეტები? Მაგრამ ნახეთ რა ხდება, ისევ ცხრიანის მონეტები ამოდის, იმიტომ რომ თქვენი ნერვიულობა ჩანს ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ მარტო ხართ. Და ამოდის აი ნახეთ ეს. თქვენ ამოხვედით, როგორც აი სიხარულში, ასე ვთქვათ. სიხარულში რვიანის გულები შეხვედრა ჩანს რომანტიკული, როგორც იქნა გამოჩნდა ეს რაღაცა სასიყვარულო ურთიერთობა, რაღაცა ახალი ნაცნობობა, ახალი გაცნობა, ახალი ამბები. Და ნახოთ რას მოიტანს ეს თქვენი ახალი ამბები.
ახლა ამას შევეკითხოთ წითელ დასტას. Ეს ახალი გაცნობა, ეს ახალი შეხვედრა, რაც არის დაკავშირებული რვიანის თასებთან, რას მოგიტანთ? აბა ნახოთ. Რას მოგიტანთ? აი, შეხვედრა ძალიან შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება და საქმიანი პიროვნება, სხვათაშორის არ არის გამორიცხული, რომ თქვენ საქმესთან დაკავშირებით რაღაც აი ესეთი გზები გადაიკვეთოს თქვენსა და ამ პიროვნებას შორის საქმესთან დაკავშირებით. ეს არ იქნება ერთ სამსახურში მუშაობა, ან ერთ საქმეში მუშაობა, უბრალოდ რაღაც საქმესთან დაკავშირებით ხდება გადაკვეთა გზების და ამასთან დაკავშირებით აი მანდ გაჩვენოთ. Ai ესე გამოიყურება, ეს ულამაზესი გაშლა, ეს სქემა ასეთნაირად ისე კარგად ლამაზად აეწყო. ფინანსურად ძალიან კარგად გიმართლებთ და აი შეხვედრა ჩანს თქვენ ორის. შეხვედრა, აი ამას ველოდებოდი მშვენიერი ინფორმაცია თქვენთვის. შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, შეგიძლიათ დაეხტროთ, შეგიძლიათ დაუჯეროთ მას, აი ლამაზ დღეებს გაჩუქებთ. რასაც ქვია ლამაზ დღეებს. და ნუ ეხლა ძალიან შორს ვეღარ გავშლი, ეხლა ეს უკვე ფაქტიურად რაღაც პერსონალური გაშლის ტოლფასი გამოდის, იმიტომ რომ შემდეგ ეხლა ამ პიროვნებაზე შევეკითხოთ ეხლა კიდევ რომ დაოჯახება ისა ესა და მაშინ მოგვიწევს უკვე 2 საათი აქ გაშლების ყურება და მოსმენა, ხო? ეს არის საჯარო გაშლა, შემოკარგებო. პერსონალურად აროს გაშლა კიდე სხვა თემაა და ამაზე არის ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთ. იქ არის მითითებული აპლიკაციები, ტელეფონის ნომერიც ჩემი მითითებულია იქ. და მირეკე დამიმეჭიჯეთ, გავშალოთ თქვენთვის აროს კარტი და აი რა შეკითხვებსაც შავა ესე საჯარო გაშლაში, იმ შეკითხვებს დავსვავთ თქვენთან მიმართებაში. თქვენც დავსვავთ შეკითხვებს, მეც დავსვავთ, ჩავეკითხები მეც და ასეთნაირად გაიგებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ანუ პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. რაღაცა მომენტში როგორ უნდა მოიქცეთ, კონკრეტულ პიროვნებასთან როგორ უნდა მოიქცეთ, ენდოთ თუ არა და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.